მოგესალმებით, ქვენ უყურებთ ავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. მოგესალმებით, მოგესალმებით. ხათუნა, პირველ რიგში გილოცავთ გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულს და მადლობას გიხდით ჩვენთან სტუდიაში. ჩვენც ასევე და მადლობთ მოწვევის. Madlob, bunăbrile, sau bărți David, clept, im să am taurubat sulile pe bitru, melit casul cu reșca în horțiel, da, da, e tertu o lăză strategie ului, uți clubi schem zvonele, ca asta calbătă în tine, hidea și lese, kneba, piruele, cali, ministri, sa cartolus istoria, și tu nezi druguri, kneba, is ministri srangși. Maxim, avit chide vertel, sam taurubat sulile pe magamuițu, e pe vri discuție, da, e spune brevițari, macioris constituții, ta interesat alien pe vri, da, სხვადასხვა სხვანაირი ინტერპრეტაციაც კი იყო. Მე ვფიქრობ პრემიერის ეს გადაწყვეტილება, ეს ახალი მინისტრთა კაბინეტი, ახალი შემადგენლობით სამი ახალი მინისტრით, მათ შორის ორი რესპუბლიკელით გიგლა გულაშვილი და თინა ხედაშელი, ვფიქრობ არის სწორი გადაწყვეტილება. მან ეს გადაწყვეტილება მიიღო კოალიციური კოალიციასთან კომუნიკაციით, რა თქმა უნდა, და კოალიციური შეთანხმებით, კოალიციური დასტურით, მან უკვე შემოგვთავაზა ახალი მინისტრთა კაბინეტი. Ძალიან მისასალმებელია ის ფაქტიც, რომ უკვე პრეზიდენტმა ხელმოწერილი დოკუმენტი გააგზავნა პარლამენტში და უკვე ვიცით, როდის მოხდება ამ საკითხების განხილვა უკვე პარლამენტში. Არვითარი საფუძველი არსებობს იმისთვის, რომ ვიფიქროთ, რომ ნდობას არ გამოუცხადებს პარლამენტი ამ შემადგენლობას და მალე უკვე გვექნება ახალ მანდატ მიღებული აღმასრულებელი ხელისუფლება, ახალი მთავრობა საქართველოში. თინას დანიშნვა არის, რა თქმა უნდა, წარმატება კოალიციისთვის და კოალიციის გაძლიერება, აი სწორედ დამიმართულების გაძლიერება, რასაც თავდაცვის სამინისტრო ქვია, ბევრჯერ აღინიშნა, რომ თინას დანიშნვით, თინა ხიდაშელის დანიშნვით საერთაშორისო შემადგენელი ამ უწყებაში დამიმართულებაში გაძლიერდება და უფრო გააქტიურდება და დარწმუნებული ვარ, თინა იქნება ძალიან ეფექტური მინისტრი ამ მიმართულებით, ბევრი კარგი შედეგი იქნება უკვე თვალნათელი ძალიან მალე და ის ისეთივე წარმატებული იქნება, როგორც წარმატებული პოლიტიკოსიც იყო აქამდე, ბევრ მის უწყებაში, სადაც კი მას მუშავე და დაუწყია მუშაობა. ის არის ძალიან წარმატებული შემდგარი პოლიტიკოსი, დიდი ხანია პოლიტიკაშია, ყველა ვიცნობთ მის საქმიანობას, ისევე როგორც გიგლა გულაშვილი, მე შემიძლია ორ რესპუბლიკელ მინისტრზე გითხრათ მოკლედ, და ვფიქრობ, რომ მათი დანიშნვით კოალიცია მართლა მოიპოვა კიდევ ერთი წინგადადგმული ნაბიჯია კოალიციისთვის, უფრო მეტი სიძლიერე კოალიციისთვის, მთავრობისთვის და დარწმუნებულად ამ შედეგებს მალევე ვიხილავთ ჩვენ. Მე მინდა რომ უწყებებზე ოდნავ დეტალურად შევჩერდე ჩვენ თინა ხიდაშოვმა პირველ რიგში ხაზი გაუსვა რომ საქართველოს დაცულობა და უსაფრთხოება გადის საერთაშორისო ურთიერთობებზე სიძლიერეზე და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობაზე. ჩვენ ვიცით რომ მას აქვს საკმაოდ ისეთი ტევადი ბეკგრაუნდი ამისათვის. თქვენი აზრით, აი ამ მიმართულებას როგორ განახორციელებს ის? Სწორად აღნიშნოთ, თინას აქვს დიდი გამოცდილება, ის არის ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციის, საერთაშორისო ორგანიზაციას აქტიურად თანამშრომლობდა ის. ის პარლამენტში, როგორც პარლამენტის წევრი ხელმძღვანელობდა არც ისე დიდი ხნის წინ ევროინტეგრაციის კომისიას. გარდა ამისა, მისი საერთაშორისო გამოცდილება პარტიაშიც ამ ბეკგრაუნდის არის, ის არის საერთაშორისო მდივანი პარტიაში და დიდი ხანია აი პარტიის საერთაშორისო ასპარესზეც გატანა, ასეთ ჩვენს ლიბინტერში მონაწილეობა და წევრობა, ალდე ჯგუფში მონაწილეობა და წევრობა, ან ჩვენ ლიბერალურ ოჯახში, ეს არის ერთ-ერთი დამსახურება თინას მიუძღვის ამაში. მას აქვს სერიოზული კონტაქტები, სერიოზული ურთიერთობა, სერიოზული გამოცდილება და დარწმუნებული ვარ და ასეც იქნება. ეს იყო ერთ-ერთი მოტივი, მე ვფიქრობ, პრემიერის გადაწყვეტილების დროს. ჩვენთვისაც ეს იყო ერთ-ერთი მოტივი, რომ რესპუბლიკური პარტიის გადაწყვეტილება მიიღო და თინა ყოფილიყო სწორედ თავდაცვის მინისტრი, რომ მეტი საერთაშორისო შემადგენელი, საერთაშორისო მიმართულება ყოფილიყო თავდაცვის სამინისტროში, ეს ასეც იყო აქამდე, მაგრამ მისი გამინისტრები დარწმუნებული, ეს მიმართება უფრო გააქტიურდება და უფრო ეფექტური გახდება. ზოგადად, ქალბატონ თინას დანიშნასთან დაკავშირებით იყო აზრთა სხვადასხვაობა, ოპონენტები სვავდნენ კითხვას, აქვს თუ არა მას საკმარისი სამხედრო გამოცდილება და საერთოდ რატომ უნდა იყოს ქალი ხელმძღვანელი ამ თანამდებობაზე, თუმცა ქალბატონმა თინამ გააჟღარა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა, ის მზად არის ითანამშრომლოს ყველა ყოფილ თავდაცვის მინისტრთან, შექმნას ერთგვარი კლუბი, სადაც ქვეყნის წინაშემდგარი ყველა პრობლემა და გამოწვევა პერიოდულად იქნება განხილული. ამ ინიციატივას როგორ აფასებთ თქვენ? მე ვფიქრობ, ეს ასეთი პრეცედენტი არც ყოფილა საქართველოში, გარდა იმისა, რომ თინა როგორც ქალი მინისტრი თავდაცვის არის პირველი შემთხვევა, ანუ პირველი ქალი მინისტრია ამ უწყების, გარდა ამისა ისიც პირველი შემთხვევა, როცა მინისტრი იწვევს ყველა ყოფილ მინისტრს. მან აღნიშნა, რომ დარწმუნებული ვარ, მიუხედავად რომელი ხელისუფლება იყო
მართველი ყველა იმ თავდაცვის მინისტრს, რომელიც აქამდე იყო მის პოზიციაზე, ჰქონდა ერთი მიზანი, რომ საქართველო წასულიყო ნატოსკენ. Მე ფიქრობ, ესეც უპრეცედენტო გაცხადებაა და დარწმუნებული ვარ, აი ეს გამოცდილება, რაც ყოფილ მინისტრებს ჰქონდათ, თინას გამოადგება და სასარგებლოა, როდესაც ახალი მინისტრი იყენებს და მზადარი, რომ ამ ტიპის ურთიერთობით, კომუნიკაციით უფრო მეტი გამოცდილება, ინფორმაცია მიიღოს და შესაბამისად უფრო მეტი გამოცდილებით და ინფორმაციით გაუძღოს სამინისტროს. Bun, e ძალიან მნიშვნელოვანია. Tina Zdanishnuis, თვალსაზრისით, ქალი ministri, რომელმაც ამ თვალსაზრისით, ბევრი სხვადასხვა სხვადასხვაობა მოვისმინე, მე მგონი უსაფუძვლო კი არ და ზოგჯერ სასაცილოც არის, როცა ქალზე ლაპარაკობენ, რომ ქალი ვერ გაუძღვება რომელიმე სამინისტროს, ეს არის რაც ჩემთვის განსაკუთრებით და ბევრისთვის, ვინც კარგად იცის Tinas გამოცდილება, Tinas ენერგია, Tinas კვალიფიკაცია, Tinas კონტაქტები და შესაძლებლობები, მე მგონი ამაზე ზედმეტია საუბარი. Კარგია, რომ საქართველოს ისტორიაში გვაქვს ესეთი, ესე იგი პირველი შემთხვევა, როცა ქალი უძღვის მი გაუძღვება თავდაცვის სამინისტროს და დარწმუნებული ვარ, ეს სტერეოტიპიც, სწორედ ეს სტერეოტიპიც დაირღვევა, დაინგრევა, რომ ქალმა შეიძლება ვერ უხელმძღვანელოს თავდაცვის სამინისტროს. პირიქით, მე ვფიქრობ, ის იქნება ძალიან ეფექტური მინისტრი. Da, când vor detalii mii de ceva ce romacurile spun atât de bine, tot atunci în ertert interviul știți că în Canada cheltuiesc cam 10 de zile cu el. Nu este să se întâmple niciunul dintre nici niște automaturi, nici niște europoliari ce vânzis cărțile băste da să vă lori vectori თავისუფალმა დემოკრატებმა, როდესაც მათ დატოვეს კოალიცია, ერთ-ერთი პირველი ბრიფინგი, ან საფუძველი კოალიციის დატოვების ეს არ იყო, როგორც გახსოვთ თუ გავიხსენებთ, უბრალოდ მათ მათი გასვლის შემდეგ კოალიციიდან აღნიშნეს, რომ თითქოს იცვლებოდა კოალიციის ხელისუფლების ვექტორი. თავდაცვის სამინისტრო იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მაგალითი მათი მათ განცხადებებში და ამას უკვე მოყვა შემდგომ ანალიტიკოსების თუ ჟურნალისტების მხრიდან და ამ თემის უფრო გაშლა, ასე ვთქვათ, და ხშირად ხაზგასმა მიმართოთ. Მე ვფიქრობ, ამ განცხადებებს საფუძველი არასდროს არ ქონია. Ჩვენ დეკლარირებული გვაქვს კოალიციას ჩვენი არჩევანი კოალიციის შექმნის დროს და არასდროს ამ პროცესში, ამ პოლიტიკურ პროცესში არ ყოფილა არც ერთი შემთხვევა, როდესაც ამ ვექტორისთვის ვინმეს გადაეხვია ან შესუსტებული იყო ეს მიმართულება. ამ მიუხედავად იმისა, რომ უსაფუძვლო იყო ეს ბრალდებები ოპონენტების მხრიდან, მაინც გვესმოდა ეს განცხადებები. ამიტომაც გაუსვი ხაზი, რომ აი სწორედ ეს უსაფუძვლო განცხადები, რაც აქამდე არსებობდა, თინა ხიდაშელის დანიშნით გაქარწყლდება და ვფიქრობ, რომ საერთოდ აღარ იარსებებს თუნდაც ის უსაფუძვლო ბრალდებები, რაც არსებობდა აქამდე ამ მიმართულებით. Tina Khidashali ახალი ხელისუფლების პირობებში აღმოჩნდა პირველი მინისტრი, ვინც ხაზგასმით აღნიშნა, რომ დღემდე პრობლემები აქვს თავდაცვის კანონს პარლამენტში და მისი აზრით, რომ ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ რეალურად გადავიდეთ იმ სტანდარტზე, რასაც ნატო და საერთაშორისო თანამეგობრობაში საქართველოს წევრობა ითხოვს. თქვენი აზრით, რესპუბლიკური პარტიის აზრით, რა უნდა გააკეთოს ამისთვის პარლამენტმა და ზოგადად როგორი იქნება პარლამენტის და ახალი მინისტრის ურთიერთობა სწორედ ამ მიმართულებით? მართალი გითხრათ, დეტალებზე ვერ ვისაუბრებ ამ რეფორმის, ვიცი რომ თინა ხიდასოს აქვს გეგმილი ამ კუთხით რეფორმა და უფრო მაღალი სტანდარტებით, იმ სტანდარტებით, ევროპული სტანდარტებით, რაც ჩვენსგან არის, რაც მოლოდინია, რომ ქონდეს საქართველოს, ამაზე საუბარი. დარწმუნებული ვარ, ამ მიმართულებით ისეთივე კვალიფიციური იქნება, დარწმუნებული ვარ, პარლამენტსაც ექნება, პარლამენტისგანაც ექნება მას მხარდაჭერა, რომ თავდაცვის სამინისტრო სწორედ იმ სტანდარტებს შეესაბამებოდეს, რა სტანდარტებსაც ითხოვს ჩვენგან ნატო. გადავინაცვლოთ გიგლა გულაშვილის საკითხზე. ის საკმაოდ წარმატებულად ხელმძღვანელობდა სოფლის მეურნეობის კომიტეტს, ჩვენთან არაერთხელ იყო ეთერში, ძალიან კომპეტენტური არის ამ საკითხში, ამჟამად გარემოს დაცვის მინისტრი არის. ბუნებრივია, ეს ორისფერო ერთმანეთთან არის კავშირში. თქვენი აზრით, როგორი იქნება ის მინისტრის რანგში? გიგლა გულაშვილი, როდესაც გახდა აგრარული კომიტეტის თავმჯდომარე, ეს იყო მისთვის ახალი სფერო, მაშინაც კი როდესაც დაიწყო პარლამენტში მან მუშაობა. ძალიან მალე ჩვენ ვნახეთ, აღნიშნეთ კიდევაც, როგორი მაღალი კომპეტენციით, ამ სფეროში ძალიან ღრმა კვალიფიკაციით ვესაუბრებოდა ის ჩვენ ამ სფეროში მიმდინარე პროცესებზე, პრობლემებზე, გამოწვევებზე, როგორ უნდა გადაიჭრას ესა თუ ის პრობლემა. დარწმუნებული ვარ, სწორედ ასე ეს მაგალითები, ეს გამოცდილება კიდევ ერთხელ მარწმუნებს, რომ ასეთივე წარმატებული იქნება ის გარემოს დაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობის დროს. ის უკვე ჩართულია, ბევრ რამეში უკვე გაერკვა, დღეს მქონდა მასთან შეხვედრა და ამ თემებზე ვისაუბრეთ.
ისეთივე ენერგიით დარწმუნებული ვარ და ისეთივე შრომის ძალიან შრომის მოყვარე ადამიანია თავად გიგლაგოში, ასეთივე ენერგიით შეუდგება ის ამ სამინისტროს ხელმძღვანელობას და დარწმუნებული ვარ, რომ შედეგებსაც დავინახავთ ძალიან მალე. ბევრი გამოწვევა თვითონაც აღნიშნა, უზარმაზარი სამინისტროა, ძალიან ბევრი გამოწვევა, ეს არ არის ჩემი შეხედულებით ნომერ პირველი პრიორიტეტი დღეს ქვეყნისთვის და იმედი მაქვს, რომ ეს ერთ პრიორიტეტული გახდება ეს თემები საქართველოსთვის, ეკოლოგიის თემა, ბუნების დაცვის თემა, ბევრი დაცული ტერიტორიები, გამწვანების თემა, ბევრი სხვა საკითხი, რომელიც ეხება ამ სამინისტროს, ისეთივე ეფექტურობით, ისეთივე ჩართულობით საზოგადოების, ეს არის პირველი, რასაც ხაზი გაუსვა გიგლა აგულაშმა, რომ საზოგადოების უფრო მეტი ჩართულობით საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით, ჩვენი თითოეული მოქალაქის აქტიურობით, ის შეძლებს იმას, რომ ეს თემა გახდეს ყველასთვის აქტუალური. მოქალაქეების შარტვა ბუნებრივია ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ინიციატივა, რაც მან გააჟღერა, იგეგმება ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების გაფორმება მოქალაქეებთან, რომ ისინი მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები ამ პროცესში. თუმცა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომელსაც ექსპერტები ასახელებენ ახალი მინისტრისთვის, იქნება ჰესების თემა. თუმცა რესპუბლიკურ პარტიას აქვს ყველაზე დიდი გამოცდილება არასამთავრობო ორგანიზაციებთან მუშაობის. თქვენი აზრით, აი ამ პირობებში თავისი გამოცდილებით მოახერხებს თუ არა ის ოქროს შუალედის დაცვას აი ამ კენოულ საკითხზე პრინციპში. ის სწორედ ამას გაუსვა ხაზი გიგლაგულაშვილს პირველსავე დღეს, რომ ეს არის ერთ-ერთი სერიოზული თემა, გამოწვევა სამინისტროსთვის, მისთვის, ქვეყნისთვის, პარტიისთვისაც გახდება, რა თქმა უნდა, ეს თემები გამოწვევა. ჩვენ უნდა ვნახოთ სწორედ ეს ოქროს შუალედი, ჩვენ უნდა შევძლოთ კომუნიკაცია ყველა მხარესთან და ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მივიღოთ გადაწყვეტლებები და დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ ვამბობ, რომ დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მართლა გულწრფელი ვარ ამაში, ის შეძლებს, რომ ამ კომუნიკაციით და თანამშრომლობით, ყველა მხარის ჩართულობით, გამჭვირვალობით, იმიტომ რომ ეს პროცესი რაც უფრო გამჭვირვალე იქნება, მით უფრო მეტ ინფორმაციას მივიღებ და ჩვენს გავაკეთებ დასკვნებს, რა არის ქვეყნისთვის უკეთესი, ამ გამჭვირვალობით და ენერგიით ჩართულობით ის შეძლებს, რომ ნახოთ ოქროს შუალედი, რა იქნება უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის ამ მიმართულებით. აუცილებლად მინდა კითხოთ პრეზიდენტის როლზე, ზოგადად ახალი მთავრობის დამტკიცებაში. გასულ კვირას პრეზიდენტის გადაწყვეტილებამ, რომ ერთი კვირის ვადა მისცეს მთავრობას, გამოიწვია ძალიან დიდი ვნებათაღელვა და ვახტანგ ხმალაძეს პერიოდულად უწევდა კონსტიტუციის ახსნა. თუმცა მან აღნიშნა, რომ ეს ნორმა, როდესაც პრეზიდენტმა უნდა წარუდგინოს პარლამენტს მთავრობა, არის ჩარჩენილი და პირადად მისი აზრით პრეზიდენტის ეს ფუნქცია არის არალოგიკური და არაბუნებრივი. თქვენი აზრით ეს პუნქტი კონსტიტუციის უნდა შეიცვალოს ალბათ თუ უნდა დარჩეს? რა იქნება უკეთესი დემოკრატიისთვის? მე არ ვარ კონსტიტუციონალისტი, არც იურისტი და დეტალებზე, პროცედურულ დეტალებზე რა იქნება და უკეთესი კონსტიტუციაში ან რა ეხლა, მე მგონი ვერ ვისაუბრებ და არ ვიქნები კომპეტენტური, მაგრამ ამ პროცესში კარგად გამოჩნდა ის მიღწევები, რაც გვაქვს ამ მოკლე პერიოდში. პრეზიდენტი არის დამოუკიდებელი ინსტიტუტი. ჩვენ არაერთხელ გაგვისვამს ხაზი რესპუბლიკელებს, რომ ის არის, არ არის არც ჩვენი მეგობარი, არც ჩვენი მტერი, ეს არის ინსტიტუტი, რომელსაც პატივი უნდა ვცეთ. ის იყენებს თავის კონსტიტუციურ უფლებას, ბევრი შეკითხვა გაჩნდა, რატომ გადადომანეს, რა იყო მისი მოტივი, რატომ ჩათვალა, რომ ნაჩქარევათი იყო გადაწყვეტილება კოალიციამ, რატომ ჩათვალა, რომ მეტი კონსტიტუციები გჭირდებოდა. ეს არის მისი შეხედულება, მან ჩათვალა, რომ პროცესი იყო დაჩქარებული, გამოიყენა კონსტიტუციური ნორმა, რის თანახმად მათ შეიძლება ერთი კვირით გადაედო ეს პროცესი და ვნახეთ, რომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. დღეს ვე ვნახეთ, რომ ამ პროცესში, როგორც კი გამოჩნდა, რომ მისთვის, როგორც კი გამოჩნდა, რომ პროცესი ნორმალურად მიმდინარეობს, თუმცა მე ვფიქრობ, რომ მანამდეც ნორმალურად მიმდინარეობდა და პირიქით ეფექტურობა ჩანდა და შეთანხმებულობა ჩანდა კოალიციის, როცა მან ძალიან სწრაფად ოპერატიულ რეჟიმში მიიღო გადაწყვეტილება და შეთანხმდა სამ კანდიდატზე, ეს არ არის ადვილი პროცესი, ხუთი პარტია დღეს კოალიციაში, სხვადასხვა შეხედულების, სხვადასხვა რესურსის მქონე, სხვადასხვა შეთავაზება შეიძლება მომხდარიყო სხვადასხვა პარტიიდან ამ პროცესში, მოლაპარაკების პროცესში, მით უმეტეს, როცა დრო არ იყო შეზღუდული, პრემიერსაც ჰქონდა ერთი კვირა იმისთვის, რომ წარადგინა კანდიდატები, ამ მოკლე დროში კოალიციამ შეძლო შეთანხმება. ეს არასდროს არ არის მოლაპარაკების პროცესი, ადვილი პროცესი, როცა ამდენი მონაწილეა ამ მოლაპარაკებებში. მან აიღო, პრემიერმა გადაწყვიტა, რომ ამ მეთოდით, ამ შეთანხმებით მიეღწია კონსენსუსამდე, ეს პროცესი სწრაფად დამთავრდა, თუმცა პრეზიდენტისთვის არ იყო საკმარისი. მისი მოტივი იყო ჯერ ორი მინისტრის ასახება და მერე სამის, როგორც მან აღნიშნა, გამოიყენა კონსტიტუციური ნორმა, რაც ნორმალურია. ერთის მხრივ შეაფერხა პროცესი, აქ შეიძლება აქამდე უკვე დამტკიცებული ყოფილიყო, მაგრამ ამან არაფერი არ გააფუჭა, როგორც ვნახეთ. დღეს აღნიშნა მან, რომ ის ხელშეუწყობს
ჯანსაღ პროცესს არ შეაფერხებს არც მთავრობის მუშაობას, არც პარლამენტის მუშაობას. დღეს უკვე გაიგზავნა დოკუმენტი და უკვე ხვალდაზე გვექნება რიგარეშის ნომა, სადაც მოხდება გაცნობა ახალი კანდიდატების, საკომიტეტო მოსმენები და ფრაქციების მოსმენები და უკვე ნდობას გამოუცხადებენ ახალ მთავრობას. მე ვფიქრობ, ისევ ხაზი უნდა გაუსვათ ამას, განსაკუთრებით რესპუბლიკელები ხშირად ვლაპარაკობთ ამაზე, რომ ინსტიტუციონალიზაცია ძალიან მნიშვნელოვანია. Prezidentul Institutului are Institutul Remusas Patevim Dovcet, unde tava pasotisot dres ჩვენ ყავს სრულად დამოუკიდებელი პრეზიდენტი, ის ადამიანებს თვალყურს პოლიტიკურ პროცესს, ის ცდილობს პოლიტიკური პროცესი არ შეაფერხოს, იყოს გულწრფელი და გამჭვირვალე იყოს ის პროცესი და გვითხრას რატომ, რის გამო და რა მოტივით იღებს ამა თუ იმ გადაწყვეტილებას, აწერს თუ არაწერს განუცხელს, იმიტომ რომ გვინახავს ვეტო დადებული კანონებიც, გვინახავს ეს შეფერხებული პროცესი შეჩერებული, ერთი კვირით შეჩერებული პროცესი, მაგრამ ამან არაფერი არ გააფუჭა, ეს არის პოლიტიკური პროცესი, პატივი უნდა ვცეთ მის გადაწყვეტილებას და პატივი უნდა ვცეთ ამ გადაწყვეტილებასაც, რომელიც მან მიიღო დღეს. Და გვაქვს უკვე საშუალება, რომ ხვალისთვის მოვისმინოთ ახალი მინისტრთა კაბინეტის შეხედულებები და პროგრამა, უკვე ახალი პროგრამაც არის. Კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხზე მინდა კითხო, თინა ხიდაშელი და გიგლა აგულაშვილი იყვნენ პარლამენტის წევრები და მოდით შევახსოვნოთ მაყურებელს, როგორ მოხდება მათი ჩანაცვლება საკანონმდებლო ორგანოში, რა სისტემის მიხედვით. Თინა ხიდაშელი არის მაჟორიტარი, საგარეჯოს მაჟორიტარი, შესაბამისად მისი პარლამენტიდან წასვლა იწვევს იმას, რომ რიგარეშე არ ჩვალედური არჩევნები, უბრალოდ ჩვალედური არჩევნები უნდა ჩავატაროთ საგარეჯოში. ამიტომ ამ მომენტისთვის მას არავინ არ ჩაანაცვლებს. რაც შეეხება გიგლა აგულაშვილს, ეს არის სიით გასული, ანუ სიით გამხდარი პარლამენტის წევრი, მას ჩაანაცვლებს ქართული ოცნების საერთო სიიდან შემდეგი რესპუბლიკელი კანდიდატი, ესეთია შეთანხმება, შეთანხმებით კანონის მიხედვით. ამიტომ მას ჩაანაცვლებს თემურ ნერგაძე, ეს არის რესპუბლიკური პარტიის წევრი, ეროვნული კომიტეტის მმართველი, პარტიის მმართველი ორგანოს წევრი და ჩვენ უკვე გვეყოლება პარლამენტში 8 დეპუტატი. ხშირად ამას ხაზს და დღესაც მინდა აღნიშნო, რომ ჩვენთვის ეს თქვარი დანაკარგია, როცა ესეთი ორი სერიოზული პოლიტიკური ლიდერი, ორი ორატორი დებატებში ძალიან კვალიფიციური ადამიანი ტოვებს პარლამენტს, ამწუხარა ესა თქვა და ორი ძალიან ასევე ძალიან წარმატებული კომიტეტის თავმჯდომარეები, ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი კომიტეტი პარლამენტში, ერთის მხრივ ეს დანაკლისი გვაქვს ამწუხაროდ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საპარლამენტო ფრაქცია ისეთვე ენერგიით გააგრძელებს მუშაობას, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ ავიღეთ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა დღევანდელ მთავრობაში, აღმასრულებელ შტოში და უკვე ყავს სამი რესპუბლიკელი მინისტრი. ბევრია საუბარი იმას, რომ რესპუბლიკელები გაძლიერდნენ კოალიციაში, მე ვფიქრობ ეს უფრო უნდა ველაპარაკოთ იმას, რომ რესპუბლიკელებმა მეტი პასუხისმგებლობა აიღეს აღმასრულებელ შტოში. კოალიციაში რესპუბლიკურ პარტიას ყოველთვის ჰქონდა თავისი ადგილი, როლი, ძალაც და სიძლიერეც და უამრავი თემა იყო, რაზეც ჩვენ ღიად ვსაუბრობდით კოალიციაში შიგნით და საჯაროთაც. ჩვენ ასე გავაგრძელებთ მუშაობას, რა თქმა უნდა, არ აქვს ახლა ამას მნიშვნელობა, ერთი მინისტრი ყავს 3 თუ 10, რესპუბლიკური პარტია თავის საქმეს ისევ გავაგრძელებთ, როგორც აქამდე მუშაობდით კოალიციაში. კოალიციაში ჩვენ პოზიციები იმ თვალსაზრისით გავაძლიერეთ, ასე ვთქვათ, თუ გაძლიერებაზე ვსაუბრობთ, რომ ჩვენ მეტი პასუხისმგებლობა ავიღეთ, მეტი რისკი ავიღეთ როგორც პარტიამ, და რომ აღმასრულებელ ხელისუფლებაში დღეს აქტიურობა, მუშაობა, მინისტრთა ტოპნა არის ერთგვარ რისკებთანაც დაკავშირებული, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის, იმიტომ რომ უამრავი საქმეა საკეთებელი. მინისტრთა კაბინეტის შეცვლა, მინისტრის შეცვლა ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს ავტომატურად ვერ გადაჭრის იმ პრობლემებს და იმ თემებს, რაც დღეს აქტუალურია ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ არც თვალს უჭავთ იმაზე, რომ ეკონომიკაში პრობლემები გვაქვს, არც იმაზე, რომ უმუშევრობის პრობლემები გვაქვს, ბევრი პრობლემა, რომელიც დღეს რჩება ქვეყნის პრობლემად, და ამ პრობლემების გადაჭრაში უფრო მეტი პასუხისმგებლობა ავიღეთ. ქონდა პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, კოალიცია დღეს ხელისუფლებაში და ყველას თანაბარად გვეკუთვნის ეს პასუხისმგებლობა, რომელიც ავიღეთ 2012-ში, რომ ერთად ვმართავთ ამ ქვეყანას, მაგრამ დღეს აი კონკრეტულად ამ ორ სფეროში დავიმატეთ, ასე ვთქვათ, უამრავი დიდი პასუხისმგებლობა, რომ მეტი ენერგიით შევდგეთ უკვე სწორედ ამ ორი დიდი სფეროს მოგვარებას, მართვას, წაძღოლას და დარწმუნებული ვარ, ამაში წარმატებული იქნებიან გიგლა და თინა.
Da, vidre gadatsemis meore natalze gadavidodet komitetebzets minda kithot, orive tkveni tanagundeli qo komitetis tavshdomare jerjerobit utsnobia am tanamdebobaze ma tvin chaanatsvlebs, ekneba tu ara am shemtkhovashi respublikur partias tavisi interesi. Როგორც წესი, ნებისმიერი ასეთი გადაწყვეტილების დროს, რა თქმა უნდა, ისევ იწყება კოალიციური მოლაპარაკებები. Ამჯერად ეს მოლაპარაკები ძირითადად იქნება საპარლამენტო ფრაქციებს შორის, მართველ ფრაგმენტებთან, ქართული ოცნების უმრავლესობას შემავალ ფრაქციებს შორის. Როგორც ვიცი, მოლაპარაკებები დაწყებულია, რამდენიმე გვარიც გაჟღერდა. Ეხლა ამ მომენტისთვის ამ დღეისათვის გადაწყვეტილება მიღებული არ არის, გრძელდება ეს კონსულტაციები. Როგორც ყოველთვის, ისევე როგორც აი მინისტრთა კაბინეტის მოლაპარაკებების დროს, ყველა პარტიას კოალიციაში აქვს შესაძლებლობა, რომ თავისი რესურსი შესთავაზოს კოალიციას. Ისეთივე პროცესი იქნება ახლაც დარწმუნებული ვარ და მეშიც ვარ დარწმუნებული, უმრავლესობას ორ გადაწყვეტილებას მიიღებს, ვინ შეიძლება უხელმძღვანელოს ორივე ამ ორ კომიტეტს. ჩვენ ევროინტეგრაციის კომისიაში პირველი მოადგილე არის ლევან ბერძენიშვილი, ის თინასთან ერთად ამ კომიტეტში მუშაობს. Ეს მოლაპარაკებების საკითხია, მაგრამ ლევანსაც შეუძლია რა თქმა უნდა ძალიან წარმატებულად წარუძღოს ამ კომიტეტს, ისევე როგორც აგრარულ კომიტეტში სხვები, ვინც აქტიურად მუშაობენ. ეს არის ისევ და ისევ მოლაპარაკებების საკითხი, შედეგები ჯერ უცნობია. Reclamiz roi, ce înseamnă terșe, reclamiz și de canal obzot sau bar smacul rebel și vaxem prom, trebuie de litavi sub alii tribune, etmă, ba, Sakartvelos Respublikur Partija este ce nistu mare aris, Sakartvelos Respublikur Partija este ce mare hatuna samnize, ar gădar tot ce însul mare da vrunde bite terșe. Თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერშია. Მე შეგასწამთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. Ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკურ პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. Და თუ თქვენ გაქვთ სურვილი, რომ კითხვა დავუსვათ ჩვენ სტუმარს, აქ გვაკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე, რომელსაც თქვენ ეკრანებზე ხედავთ. ქალბატონ ხათუნა, 21 მაისს საქართველოს რესპუბლიკურ პარტია 27-წლიან იუბილეს აღნიშნავს. რა ღონისძიება იგეგმება და როგორი იქნება მესიჯები, რომელიც ამ ღონისძიებაზე იქნება გაშღარებული? კი, 21 მაისს პარტია 27 წლის ხდება. ამ თარიღთან დაკავშირებით ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ ორგანიზება გაუკეთოთ საერთაშორისო კონფერენციას, სადაც მოვიწვიეთ ჩვენი მეგობარი პარტიები, პარტნიორი პარტიები ლიბერალური ოჯახიდან. ეს არის ჰოლანდიის VVD, ეს არის თავისუფალი დემოკრატები გერმანიის, სხვა საერთაშორისო სტუმრები, რომლებიც ისაუბრებენ პირველ რიგში, რა გამოწვევები აქვს ლიბერალურ პოლიტიკას ევროპაში. Და ბევრი გამოწვევა არ არის, მათ თავიანთი გამოცდილების გაზიარებაც შეუძლიათ. შეუძლიათ ილაპარაკონ ასევე კოალიციური მართველობის დროს, როგორია ლიბერალური პარტიების როლი ამ კოალიციებში. Და ჩვენ ასევე გვინდა ვისაუბროთ ამისთვის უკვე პარტიის წევრებს მთხოვეთ მოხსენებების გაკეთება. ვმუშაობთ ამაზე, რომ დავხვეწოთ უფრო დღის წესრიგი. აქ უფრო იქნება საუბარი იმაზე, თუ რა გამოწვევები აქვს ახალგაზრდა ლიბერალურ დემოკრატებს და საქართველოს მაგალითზე გვინდა ვისაუბროთ. კონფერენცია იქნება ლიბერალურ არჩევანზე პარტიის. Და დარწმუნებული ვარ, რომ აქ ჩვენი პარტიის წევრები, ისე როგორც მოწვეული სტუმრები, ეს არ იქნება მხოლოდ პარტიული კონფერენცია, მოწვეული იქნებიან ადგილობრივი ან ჩვენი ექსპერტები, ლიბერალური პოლიტიკის მხარდამჭერი ადამიანები, რომლებსაც თავისი აზრის გამოხატვა დარწმუნებული ვარ მოუნდებათ ასეთი ტიპის შეხვედრაზე. ვისაუბრებთ ჩვენს ლიბერალურ არჩევანზე და ეს იქნება ჩვენი ძირითადი სასაუბრო თემა ამ კონფერენციას და კონფერენციის შემდეგ, რა თქმა უნდა, აღნიშნავთ დაბადების დღესაც, რასაც ვაკეთებთ ყოველ წელიწადს. Კაბატონ ხათუნა, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია თქვენს თანაგუნდელებთან იმაზე, რომ დღეს საქართველოში მიდის ლიბერალური იდეების დამახინჯება და არასწორი მიწოდება. რესპუბლიკური პარტიის წევრები აცხადებენ, რომ მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანა არის სწორედ ლიბერალური იდეების, თავისუფლების იდეის კიდევ უფრო მასშტაბიანი გავრცელება. აი ამ მიმართულებით როგორი არის თქვენი სამომავლო გეგმები? ჩვენ აი ხშირად საუბრობენ ახლა, რომ გაძლიერდნენ რესპუბლიკური პარტია, გაძლიერდა კოალიციაში, გაძლიერდა ხელისუფლებაში, ეს არის რესპუბლიკელების ტრიუმფი. Ჩვენ კიდევ როცა ამ თემაზე საუბრობთ, ხშირად უსამთხავს იმას, რომ ჩვენი ტრიუმფი და ჩვენი გაძლიერება იქნება მაშინ, როცა იმ თემებზე დაიწყებს კოალიციამ მსჯელობას, უფრო სწორად გააძლიერებს და უფრო ტემპებს გასდის იმ თემებზე სასაუბროდ, რა თემებზეც ხშირად ვლაპარაკობთ ჩვენ რესპუბლიკელები, რაც არის ჩვენი იდეები, რაც არის ჩვენი მოთხოვნა, რომ დაიწყოს ამაზე მუშაობა უფრო ინტენსიურად. ვლაპარაკობთ ინსტიტუციონალიზაციაზე და ინსტიტუციების გაძლიერებაზე. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი ისეთი თემა, რომელზეც დავიწყეთ საუბარი, ვაგრძელებთ და დარწმუნებული ვარ, ეს შეუქცევადი პროცესი გახდება. ის სწორედ
coaliției modernizebat am temepși ertian de vreo cealaltă pară cu trometi instituționalizația sa ce roie se xeba coaliția sa stres cu un coagus coaliția romelit specifiuria și aici nu arcem nebam de rogurt să se coaliție vei cineva aici nu nebi în arcem nebi șem de groța partii mai țin tavisi zona să arcem no șem de tanxm de bian ideologii sta tavisi teme bis mihedui ta coelam icis tu rasperoși de ratemași aici nebă este tu is partii activuri. Răsăt cu coaliția urșe tânăr pe bază ce un sau obrobte teste ma dar tu mă rebor axat actualul urigă xte ba upro ma îmi dau răcit că mi-i divert trez gădat mul n-am bici coaliția urobis că nu desăt scoa partii urma partii mai resu cu pasul scoa bleba xeli suple ba isă nu am mesurul bleba stoșe ეს არის გზავნილი ჩვენი სხვა პარტნიორებისთვის, დასავლელი პარტნიორებისთვის, ჩვენი მეგობრებისთვის, რომ ვაჩვენოთ, რომ ჩვენ კოალიციურობა მოდერნიზება კოალიციის მნიშვნელოვნად მიგვაჩვენა. დარწმუნებული მეგვაჩვენა დარწმუნება, ეს შეუქმნელი პროცესი გახდება, ეს ინსტიტუციონალიზაცია არის აუცილებელი. აი ამ თემების გააქტიურებთ, მოდერნიზება, რასაც ვლაპარაკობთ, არ ვიცი, ეფექტურობის გაზრდა, დეპერსონალიზაცია, ეს სისტემებია, რომელთა რომელზეც მუშაობა და ამ მიმართულებით პროგრესი იქნება რესპუბლიკური პარტიის გამარჯვება და გაძლიერება, რა თქმა უნდა. Და არა ის, რომ ერთი პორტფელი გვაქვს დღეს ხელისუფლებაში, ორი თუ სამი. Თავარი არის იმ თემებზე დავიწყოთ საუბარი კოალიციის შიგნით, საჯაროდ, ვიდისკუსიოთ, მივახწიოთ შედეგებს, როგორიცაა საარჩევნო კოდექსი. Დღეს ერთ-ერთი აქტუალური თემაა ესეც. Ამ მიმართულებით დავინახავთ პროგრესს, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების მოთხოვნა, ეს არის აუცილებელი იმისთვის, რომ დემოკრატია განვითარდეს და გაძლიერდეს ქვეყანაში. Ეს არის პროცესი, რომელიც დავიწყეთ. Შიდა საქმეთა სამინისტროს რეფორმა, პროკურატურის რეფორმა, ეს იყო ყველა ის თემა, რომელიც კოალიციამ გავაჟღერეთ, პროგრამა დავწერეთ, ვისაუბრეთ, ამორჩეველს ვისაუბრეთ, რატო უნდა ავერჩიეთ. Ეს იყო არჩევნები, ეს იყო სპეციფიური კოალიცია, მაგრამ ძალიან კონკრეტული თემებით, რომელიც პირდებოდა თავის ამომრჩეველს, საზოგადოებას, რომ ეს არის ჩემი თემები, გავერთიანდი მისთვის, რომ შევცვალო ხელისუფლება, მოვიდე ხელისუფლებაში და ამაზე ვისაუბრო. მივახციეთ წარმატებას, შევცვალეთ ხელისუფლება, დროა რომ ეს თემები დავაჩქაროთ, ამ თემებზე საუბარი დავაჩქაროთ კოალიციაში. აი მაშინ შეიძლება ვთქვათ, რომ რესპუბლიკელები როგორი აქტიურები არიან კოალიციაში ამ თემებით. Ისე როგორც სხვა პარტნიორები აქ არის საუბარი ერთი პარტია ან მეორე პარტია, ჩვენ უნდა შევუწყოთ ხელი, რომ მთელი კოალიცია აქტიურად ჩაერთოს ამ პროცესში. უკვე დაწყებული ეს პროგრამაში არაერთხელ პროგრამით გაჟღერებული, რომ ჩვენ გვინდა ამ ტიპის რეფორმების, არჩევნო კოდექსი, კონსტიტუციის ცვლილება, პროკურატურის რეფორმა. ეს სისტემებია, რომელიც კოალიციური თემებია, მაგრამ ჩვენ არც ისე დიდი ხნის წინ ოქტომბერში კიდევ ერთხელ გავაჟღერებთ, რომ დასაჩქარებელია ტემპები. ამ მიმართულებით უფრო მეტია გასაკეთებელი. ბევრი გვაქვს პროგრესი, ბევრია წინ გადადგმული ნაბიჯი, მაშინ განსაკუთრებით ხაზი გავუსვით ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებას, თვითმმართველობის არჩევნებს, რომელიც დიდი წარმატება იყო. დღესაც ამას ხაზი უნდა გავუსვათ, ადგილებზე ჩვენ გვაქვს მრავალპარტიული საკრებულოები, ძალიან სერიოზული იმ თვალსაზრისით სერიოზული წინ განდადგმული ნაბიჯი, რომ თავისუფალია დღეს ყველა პარტია თავისი პოზიციების დაფიქსირებაში ადგილებზე, იმიტომ რომ მეც ვიყავი უმაღლესი საბჭოს წევრი, კარგად მახსოვს როგორი იყო ეს ერთპარტიული საკრებულოები და უმაღლესი საბჭო მაშინ, როცა მე ვიყავი წევრი, 30 წევრი იყო და აქედან სამი იყო მხოლოდ ოპოზიციის წარმომადგენელი და ყველა დანარჩენი იყო ნაციონალური მოძრაობა. ეს არ უნდა დაგვაბიწყო სათვიყავით და რა მიმართულებით მივდივართ. ეს მიმართულება არის ძალიან სწორი მიმართულება, მაგრამ ამ გზაზე რა თქმა უნდა უამრავი გამოწვევა და უამრავი ხარვეზი და ბარიერია, რომელმაც არ უნდა შეაჩეროს კოალიცია. აი ამ თემებზე თუ გააქტიურდება, გაინტენსიურდება და უკვე დაწყებულია ეს პროკურატურის რეფორმა და შენ გასაკუთრებული რეფორმა, დაანონსა კიდევაც პრემიერმა, როდესაც ის ახალ კაბინეტს ასახელებდა და თქვა, რომ აი მალე, ძალიან მალე ამ თემებზე უკვე საარჩევნის პროექტების პაკეტები იქნება წარმოდგენილი პარლამენტში. ეს არის ძალიან სერიოზული წინ გადადგმული ნაბიჯი, ამაზე უნდა ვისაუბროთ, ისევე როგორც აი რამდენიმე მე-80-ზე მუხლი კონსტიტუციის მე-80-ზე მუხლი სამდღიანი საჯარო ინტენსიური დისკუსია მიდიოდა საზოგადოებაში, რომ ვინ არის მინისტრი და ვინ არ არის მინისტრი და ყველამ წაიკითხა ეს მე-80-ზე მუხლი და საკუთარი აზრი გამოთქვა. აი ასეთივე ინტენსიურობით, ასეთივე საზოგადოებრივი ჩართულობით და გამჭვირვალობით უნდა დავიწყოთ ამ პროექტებზე და ამ მიმართულებებზე დისკუსია. Რა არის მოლოდინი, როგორი უნდა იყოს საარჩევნო კოდექსი, რას ფიქრობს ამაზე კოალიცია, რა თქმა უნდა კოალიციაში იქნება სხვადასხვა შეხედულებები, იმიტომ რომ უამრავი მოდელი არსებობს, გამოცდილება გვაქვს,
ჩვენი მოდელი არ ვარგა, ამაზე ყველა თანხმდება, ეს არ არის სამართლიანი მოდელი, შესაცვლელი, ამაზე ყველა თანხმდებით, მაგრამ არის ასთა სხვადასხვაობა, საჭიროა ამ პროცესების უფრო დაჩქარება და უფრო ინტენსიურად მსჯელობა ამ თემებზე. ეს თემები რომ წაიწევს წინ და დავინახოთ პროგრესს, მე შეიძლება ვილაპარაკოთ აი რესპუბლიკური პარტია და სხვა პარტნიორები, ამ კოალიციის კოალიცია ძლიერია. მხოლოდ ამის შემდეგ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი პროგრესს ვხედავთ. Am temebis gada rat ceha mea ce am atoare, atunci nu am rămas cu tema da, economica are este tot ce ni gamo cuva da, imediat mă xuram, am imar tule bitat, când dau tocam timp na bicep, strat cu care xilva dita, șeg znebat, ikne ma ce ni sa zoga doi bisum creda. Ma cura beli cu altcaz dat cu intenare skit, cu amoge salma bit, cu am pierdut pe reter și hart. Cam tot nu ca tu na moge salma. Moge salma. Am încă o știre gata ce mi-a de gând una conde, ce de tu știi să te imi dau, ce nu mă să creu, am umbrat de stocan, coaliție ta ucigat în hari, mi-e hai să rusta de urmare, e bicea ta rădanu, rada, e sfârma, nu ești magra, mai în hafi ca scopa de stă și ne de subțiul ponia, acolo. Da, ura da furme de mile, bi s-a corupt, ne am de interia, s-a corupt, ma și aria, nici a strus, s-a corupt, nu că se s-a stau, e pe care au luat pe mare, mare, bako, de ce au ucurat am patar patar acție. Hană, și ușa ce am proiect Ivan și o să-mi lua nenic, mereu a că Hană s-a ministrul ăsta, că e matine da, ma grea, pur și de gata să la. Vom să le obașe, mergi, picroba. În zadeva, mă îngon naționalul Mozrau Bareva și stuiți. Dar cu ce tot cu am tot probabil via mașin. Îmi dau cu ne ca să facă că vi ce tot lobă, la care o dici cu să facă că vi să easy are. Și cu ma tot ara să ta robo vi să easy are. Dar ha să te arga interes. Cu gi da. Da să că vi acmatlo. Și nu le vida. Cărgat ar mesmă de răgăță ebi. Cușindeli gădățema, mec viziare pe imas, am nișnul lăba, rogur dat-gez, ar dat-gez, ra propagandism, am amaz ar s-au băr, hoilam zalean cărgat vizit, ra punia, dgez cuernașii, laris, ca upasură, bam ragam uițuia, rogur, ca uaresta beurism tgomareoba, es amaz cărgat vxedaut, da cărgat vizit. Საზოგადოების ჩართულობა ბოლოს რაც კარგად გავიგონდა მანამდე არ მისმოდა საზოგადოების ჩართულობა როცა ვლაპარაკობ საზოგადოებამ და იყოს ჩართული ამ პროცესებში და უნდა იყოს საკუთარ თავზეც პასუხისმგებლობა აიღოს რას აკეთებს კოალიცია რას აკეთებს მთავრობა რას აკეთებს ესა თუ ის მინისტრი ნიშნავს იმას რომ ყველა აღმასრულებელი გორის წარმომადგენლები, საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, საკრებულოების წარმომადგენლები, ჩვენი მუშაობა უნდა იყოს გამჭვირვალე და ხელმისაწვდომი მოქალაქეებისთვის. Მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით გადაიდგან აბიჯები. დღეს აღარ არის ისეთი ვითარება, როცა საკუთარი აზრის გამოთქმის საშუალება არ აქვს ადამიანს. Ai თქვენი გადაცემა ადრეც იყო ამ საშუალება და ეხაც არის ამ საშუალება რომ ადამიანი ჩაერთოს და ინტერაქტიული იყოს საშუალება მე საკრებულოს წევრი ვარ თბილისის საკრებულოს წევრი და ჩვენ ძალიან ხშირად სხვადასხვა კომისიები ატარებენ საჯარო განხილვებს ამა თუ იმ წესის კანონის რა შეიძლება გავაკეთოთ ჩართული არიან ამაში როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები როგორც ინსტიტუტი სხვადასხვა ორგანიზაციები ასევე ცალკეული მოქალაქეები ამისი სივრცე დღეს ჩემი აზრით არსებობს. Და გარდა ამისა საკრებულოს წევრები მაჟორიტარები განსაკუთრებით ბიუროებში პერიოდულად ხდებიან როგორც პარლამენტის წევრებს აქვთ ბიუროები. Რა თქმა უნდა ეს არ არის 100%-ით უზრუნველყოფილი. Ამ მიმართულებით ბევრია ისევ გასაკეთებელი რომ პროცესი გახდეს გამჭვირვალე და უფრო მეტი ჩართულობა იყოს, აი პეტიციების საშუალება იყოს თუნდაც საკრებულოში, სიტყვით გამოსვლის საშუალება იყოს მოქალაქეების. ეს სისტემები რა თქმა უნდა ასაწყობი არის. Მაგრამ იმაზე საუბარი რომ ეგ წნარი სახით ვლაპარაკობ და ვლაპარაკობთ როგორ უნდა გაძლიერდეს სხვადასხვა მიმართულებები, დემოკრატია როგორ უნდა განვითარდეს, როგორ უნდა წავიდეს პროცესები ამა თუ იმ რეფორმის, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვფიქრობ, რომ ქვეყანაში ესე იგი ისეთი ფონია, რომ მარტო ამაზე უნდა ვისაუბროთ. ხას უსვამ, რომ გასაგებია დღევანდელი ხელისუფლებისთვის ის შექმნილი ვითარება, ეს არის ჩვენი ძირითადი გამოწვევა დღეს, ეკონომიკური პრობლემები და თუ ჩვენ ნაბიჯები არ გადავდგით იმ მიმართულებით, რომ გამოსწორდეს ამ თვალსაზრისით ვითარება, აი ახალ პროგრამას მოვისმენთ დღეს მთავრობის და ნახავთ რას როგორ ხედავენ ამ პრობლემის გამოსწორებას, ახალი კაბინეტი როგორ ხედავს ამას, თუ ამ კუთხით ნაბიჯები არ გადაიდგა, რა თქმა უნდა, რთული იქნება იმაზე ლაპარაკი, რომ ესა და ის რეფორმა გავაკეთეთ და დღეს ადამიანები კარგაზნობენ თავს. Თითოეულმა მოქალაქემ უნდა იგრძნოს საკუთარ თავზე გაუმჯობესება. Არ არის იმაზე საუბარი, რომ ახლა ვიღაცა რომელიღაცა ჯგუფი კარგად გრძნობს თავს და ამიტომ კარგად არის ყველაფერი ქვეყანაში. Ბევრი გამოწვევაა, ბევრი პრობლემა, რომელსაც უნდა გაუმკლავდეს დღევანდელი ხელისუფლება და არც ისე ბევრი დრო გვაქვს ამისთვის, რომ ხილული გახდეს
შეგრძნება დიახაც ადამიანმა იგრძნოს საკუთარ თავზე გაუმჯობესება ქვეყანაში, ეკონომიკური მდგომარეობის პირველ რიგში. Კიდევ ერთი მაყურებელი გველოდება. Მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. Алло. მოგესალმებით, გისმენთ? პირველ რიგში ულოცავს სულიად საქართველოს გიორგობას. გენაცვალე, ეს ყველაფერი აჟიოტაჟი შექმნა ნაციონალურმა მოძრაობამ. ეს ბანკების ამბავით მიზან მიმართულად. გისმენთ ხალხო? მიზან მიმართულად მიდის ბანკებში მომატება დოლარებზე. იმის გულისხმობს, რომ ხალხი როგორმე ჩაიციონ ამ გაუგებრობაში. 240 ვიხდიდი მე 240-ზე ბავშვები 8 წლის წინათ რომ დამკარდა კერძო სასალებელში. ეხლა გაუკვირდათ 240 რომ არის დაახლოებით დოლარი და ამასაც აკეთებენ ნაციონალი ნაციონალური მოძრაობა რომ აი ესეთი აჟიოტაჟი ახსნეს საქართველოში და დაგიყვან ქართველიერი და მისი ვერ ხდება ქართველიერი ამ ყველაფერს გასაგებია, გმადლობთ. Я ფიქრობ, რომ ჩვენი მოხჩეული საზოგადოება კარგად ხვდება ვის რა პოზიცია აქვს, ვინ როგორი პოლიტიკური გადაწყვეტილებებით როგორ გადაწყვეტილებებს პოლიტიკურს, როგორ გადაწყვეტილებებს იღებს, ამას ყველაფერს შეფასება უკეთება არჩევნების დროს. Არც ისე შორს არის არჩევნები, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ იმ ძალაზე, რომელიც ძალაშიც ხედავთ იმას რომ გადაიჭრას ესა თუ ის პრობლემები. არჩევნები არის საუკეთესო გზა იმისთვის, რომ ამომრჩეველმა და საზოგადოებამ გააკეთოს არჩევანი, დაამყაროს იმედები ამა თუ იმ პარტიაზე, ან პარტიათა გაერთიანება. თუმცა მე აქვე მინდა დავამატო, რომ ამ შემთხვევაში შეთქმულების თეორიაზე ფიქრი ალბათ იქნება არასწორი, იმიტომ რომ ჩვენ რეგიონში ვნახეთ ზოგადად რა მდგომარეობა არის ვალუტებთან დაკავშირებით, თუნდაც მეზობელი აზერბაიჯანის მაგალითზე, სადაც 33%-ით გაუფასურდა აზერბაიჯანული მანათი და ეს არ არის მხოლოდ შიდა პოლიტიკური დაპირისპირება, ეს არის ის არე ფაქტორებიც ალბათ რომელიც ზოგადად კი ბევრჯერ იყო საუბარი რომ ჩვენ ეკონომიკური პრობლემები ლარის გაუფასება ეს არ არის მხოლოდ ხშირად ამბობენ რატო არ შეიცვალა ეკონომიკური ბლოკის მინისტრები და არაერთხელ ითქვა რომ მინისტრების შეცვლით თუ ხედავთ იმას რომ მინისტრის შეცვლა ამ პრობლემას გადაჭრის რა თქმა უნდა ესე მოხდებოდა ესე არ ხდება თუ პრობლემა არის პირიქით მინისტრთა კაბინეტიდან უნდა მოვითხოვოთ ახალი პროგრამა და ახალი ხედვა როგორ უნდა გამოსწორდეს ვითარება. ეს პრობლემები რაც გვაქვს ამის დიდი ნაწილი, მაგრამ არა ძირითადი მთლიანი ნაწილი რა თქმა უნდა, არის გარე ფაქტორები, რეგიონშია ზოგადად პრობლემები, რაც ემატება ქვეყნის შიგნით არსებულ პრობლემებს და ამიტომ გვაქვს ამ ტიპის პრობლემები, რაც ლარის დევალვაციას უკავშირდება. ეს არის პრობლემა, ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა და საჭიროა აუცილებელიც არის ამაზე ვისაუბროთ და ახალმა კაბინეტმა წარმოადგინოს ახალი ხედვა, პროგრამა თუ როგორ ხედავენ ისინი ამ პრობლემის გადაჭრის გზებს. ამასთან დაკავშირებით ხვალ იქნება როგორც ვიცით კომიტეტებში საუბარი, თუმცა საპარლამენტო ოპოზიცია მაინც ითხოვს ცალკე დაბარებას ეკონომიკური გუნდის. თქვენი აზრით არის თუ არა მის აუცილებლობა დღეს? Არც ისე დიდი ხნის წინ იყო ასეთი ტიპის შეხვედრა პარლამენტში, მას მიიღეს გადაწყვეტა და ძალიან სერიოზული დისკუსია იყო ყველა ტიპის არგუმენტებით, ყველა ტიპის ფაქტებით განხილული ამ თვალსაზრისით. არ იყო ეს დიდი ხნის წინ და ვფიქრობ ეხლა ყველაზე აქტუალური თემა რაც არის ეს ეროვნული ბანკის წლიური ანგარიში, რასაც უნდა იმსჯელოს პარლამენტმა, ესეც გვაჩვენებს რა სურათია, რა ხედვებია, რა უნდა გაკეთდეს და ალბათ მეორე უფრო მეტი დისკუსია დაჭირდება ამ თემას. თუმცა ეკონომიკური ბლოკის მოწვევა ეს არის ისო პარლამენტარების გასახილველი, რამდენად საჭიროა. ჩემი შეხედულებით ეს ახლა ამ ეტაპზე საჭირო არ არის, პირიქით ახლა საჭირო არის ნაბიჯების გადადგმა მემართულებით, თავრობის დამტკიცება ამ დღეებში ხვალდასეგ არის ერთ-ერთი საშუალება რომ მოვისმინოთ ამ მემართულებით რა მოლოდინი უნდა ქონდეს ახალი მთავრობისგან. მათ უნდა ისაუბრონ პროგრამაზე, პრემიერმა უნდა წარმოადგინოს ახალი პროგრამა, მათ შორის ხედვა ამ პრობლემების გადაჭრის, ეკონომიკური პრობლემების გადაჭრის. ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი საშუალება, სადაც მოვისმენთ ამ ხედვას, როგორი უნდა იყოს და მომავალში უკვე უნდა დაველოდოთ როგორი ნაბიჯები გადაიღება მთავრობის მხრიდან. მოწვევა ეკონომიკური ბლოკის, როცა ეს რამდენიმე თვის წინ იყო თუ ერთი თვის წინ თუ არ ვწდები, არ მგონია რომ ეხა ეფექტური ან აიმე შედეგის მომტანი იყოს. ეს იქნება კიდევ ერთი დისკუსია, მაგრამ არა ნაბიჯი წინ. მოქალაქეების ჩართულობაზე ვსაუბრობდით ჩვენ და მე მინდა კითხოთ როგორც საკრებულოს წევრს, როგორც ვიცით ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი არის პეტიციები და მათ შორის ელექტრონული პეტიციები. ეს არის პრინციპში ძალიან ადვილი დედაქალაქში და მსხვილ ქალაქებში, სადაც ადამიანებს აქვს წვდომა ინტერნეტის სადმე და კომპიუტერის სადმე, თუმცა რეგიონებში თქვენი აზრით როგორ უნდა მოხდეს ეს?
Martel gita de sistem a trobili arali este de art tvilisi sakrebuloshi, ce un condus electronul petiție bis mire bis este sistem a trobili. Tit martel obis reforma și beuri sakitri romelici canhilului, cu sapciobis, să zic că de beuri sakciobis de scoat halin efecturi mecanisme miroburunde, o stit martel va racele bahus adamieneftan, halhtan. Ეს მექანიზმი მე ამუშავებული არ არის. Რეფორმა დავიწყეთ, წინდა გადავდგით ნაბიჯი, მაგრამ რეფორმას ჭირდება უფრო მეტი ინტენსივობით დაწყება, ანუ ამ რეფორმის სხვა ნაბიჯების გადადგმა. Რეფორმა არ დასრულებულა, ეს არის პროცესი. პირიქით, ბევრი რაღაცა ბევრი რამ შეფერხდა კიდევაც ამ რეფორმაში და უნდა ეს სწორედ ეს ერთ-ერთი ის თემაა, რომელზეც კოალიცია უნდა გადადგას უფრო მეტი სწრაფი და ინტენსიური ნაბიჯები. ამ მიმართულებით ეს არის ერთ-ერთი თემა, რომელსაც ხაზს უსვამთ რესპუბლიკელები, რომ აუცილებელია ქვეყნის განვითარებისთვის ძლიერი თვითმმართველობები. ამ მიმართულებით მუშაობამ და გავაგრძელოთ. რაც შეეხება ინტერნეტთან წვდომას, ბევრი იყო საუბარი, რომ ესე მთელი საქართველო უნდა მოვიცვათ ინტერნეტით, მაგრამ კვლევები აჩვენებს, რომ არაუმრავლესობა ჩვენი საზოგადოების სარგებლობს ინტერნეტით და მაგალითად ინტერნეტი არ არის ძირითადი ინფორმაციის მიღების წყარო სამწუხაროდ დღეს. ამასაც სჭირდება ალბათ დრო, მუშაობა ამ მიმართულებით თავისთავად, ესეთი თავისთავად არ მოხდება ესეც. ამას სჭირდება მუშაობა ინტენსიური, რომ ინტერნეტიზაცია მოხდეს და მერე უკვე მაქსიმალურად ინტერნეტის გამოყენება როგორც კომუნიკაციის საშუალებას. თუმცა მთავარი კითხვა ალბათ არის კიდევ ესეთი, როგორ უნდა მოხდეს თვითონ საზოგადოების მოტივირება, რატომ უნდა იყვნენ ისინი ჩართულები იმ პროცესში, რასაც ქვია ქვეყნის მართვა და იმ გარკული პასუხისმგებლობის აღება, თუნდაც იმ ადამიანების მიმართ, ვინსაც მათ მისცეს ხმა. Ჩვენ ამის გამოცდილება არ გვაქვს. ესეც არის დრო, სწავლა, მეცადინეობა, რასაც ქვია, იმიტომ რომ მოქალაქეს რომ გაუჩნდეს განცდა, რომ მის ხმას, მის ნათქვამს, მის კომენტარს აქვს ძალა, ეს უნდა დაინახოს მაგალითებზე. ამის მაგალითები ჩვენ ადრე არ გვქონია. ჩართულობა მოქალაქეების პროცესში, გადაწყვეტილების მიღების პროცესში, გადაწყვეტილების მიღების დროს არ არის ის პრაქტიკა და ის გამოცდილება, რომელიც ჩვენ ქვეყანას აქვს. ამას სჭირდება ბევრი მაგალითი, შრომა მიმართულებით. ეს საკრებულო არის ერთ-ერთი მაგალითი, მის ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს საჯარო განხილვები, რომელიც არის ძალიან რთული პროცესი. აღვნიშნავთ კიდევაც დეპუტატებს, რომ ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ მოდიან სხვადასხვა ინტერესთა ჯგუფები და აუცილებელია, რომ ყველას მოусმინო, აზრის შეეჯერო, ამაშიც ასე ვთქვათ, გავიწაფოთ, რომ ერთმანეთს მოусმინოთ, ერთმანეთის აზრის პატივი ვცეთ და ერთად მივიღოთ გადაწყვეტილებები. მე ეს არის რთული პროცესი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რაც უფრო გამჭვირვალე იქნება ადგილობრივ თვითმმართველობებში მართვა, მუშაობა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების, მით უფრო გაიზრდება მოტივაცია მოქალაქეებს, რომ ამ პროცესში ჩართული იყვნენ. მათ უნდა დაინახონ ამის მაგალითები, რა თქმა უნდა. სხვა მხრივ მოტივაცია არ გაჩნდება, რომ ისინი ჩართულიან და ისინი მონაწილეები არიან ამ პროცესების. Da, დღევანდელი ეთერის შემაჯამებელი კითხვა მინდა დაგესვათ. 2016-ში არის საპარლამენტო არჩევნები და პრინციპში არც ისე ბევრი დრო რჩება ამ არჩევნებამდე. Როგორი არის რესპუბლიკური პარტიის პროგრამა მაქსიმუმი 2016 წლისთვის? ჯერ არ დაწყებულა ამაზე საუბარი 2016-ში, მაგალითად კოალიციის შიგნით როგორი უნდა ვიყოთ, როგორი უნდა ვიყოთ, რას ვაკეთებთ 2016-ისთვის, მაგრამ ძალიან მალე ეს თემა გახდება აქტუალური. Ძალიან მალე დავიწყეთ ამაზე საუბარს და დაგეგუმას, იმიტომ რომ ცოტა დრო რჩება, ერთი წელი დარჩება, ერთი წელი დარჩება და ერთი წელი არაფერი არ არის წინა საარჩევნო პერიოდისთვის მოგეხსენებათ. მეტიც, როგორც კი ერთი არჩევნები რჩება, პარტია უნდა დაიწყოს უკვე არჩევნებისთვის მზადება, ჩვენ ასეც ვიქცევით. ჩვენს დეკემბრის კონფერენციაზე განაცხადეთ, რომ ჩვენ მზად ვართ, მაგრამ მხოლოდ დეკემბრის კონფერენციაზე შარშან, არამედ მანამდე ნოემბერში ყრილობასაც ითქვა ამაზე, რომ ჩვენ როგორც პარტია ყოველთვის მზად უნდა ვიყოთ არჩევნებისთვის. მე ვფიქრობ, ეს არის აუცილებელი ყველა პარტიისთვის, ყველა პარტია ყოველთვის მზად უნდა იყოს, რომ ყველა არჩევნები დაინიშნოს, რას აკეთებს. ამისთვის პარტია ძლიერდება, რა თქმა უნდა, ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით, რომ ჩვენი იდეები, ჩვენი შეხედულებები, რაც შეიძლება მეტ ადამიანთან მივიტანოთ, რაც შეიძლება ხშირად ვესაუბროთ ჩვენ ამ მრჩეველს, რაც არ არის ადვილი, იმიტომ რომ კოალიციური მუშაობა ნიშნავს იმას, რომ ძალიან კოალიციურ რეჟიმში იღებ გადაწყვეტილებებს, კოალიციურ რეჟიმში მსჯელობ, შედეგებს აშღერებ, შედეგები ხდება ცნობილი, მაგრამ ეს პროცესი არ ჩანს კოალიციური მსჯელობის. ეს არის ძალიან ჯანსაღი პროცესი კოალიციისთვის, მაგრამ ხშირად კომპრომისებზე წასვლა ხდება გაუგებარი ბევრი პარტიის ამომრჩევლისთვის, რომ გიწევს ახსნა, რატომ მიიღე ესა თუ ის გადაწყვეტილება. ამ მიმართულებით ბევრი გვაქვს სამუშაო. ჩვენ რაც შეიძლება მეტი უნდა ვესაუბროთ ჩვენს ამომრჩევლოს, მეტი შეხვედრა უნდა ჩავატაროთ მათთან. ამისთვის
პარტია, როგორც ალკე ევროპული პარტია ბევრს მუშაობს, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ადგილობრივი ორგანიზაცია, ძლიერი ორგანიზაციები, თვითმმართველობებში ყავს 200-მდე წევრი, რომლებიც პირდაპირ კავშირში არიან ძალიან ახლოს ადგილზე მოსახლეობასთან და ადგილობრივ პრობლემებს ეცნობიან და უკვე პარტიისთვისაც ცნობილია ეს პრობლემები. მუშაობთ იმართველებ და მეტი ახალგაზრდა მოვიზიტოთ ასევე, რაც არის გამოწვევა პრობლემა, მე მგონი ერთი გადაცემა შეიძლება დავუთმოთ ამ თემას, როგორი რთულია ახალგაზრდების ჩართვა და ინტერესები პოლიტიკით. Mit umetes partii și gazele noastre, partiul își acvia noaba, ma tvis motivația zalien cire da partii bisul da picrob de na trends picrob, tam imar tule bitrașe ile bai o sahal gaz de sus motivația rom este interes de politicit. Este nia, este teme bere gamut soi partii stis rom moim zatos, racer ba metim harda cer harda cer ades, upro zil cau zilier de coaliția și, drum zilieri partii nici nu zilier coaliția asta. Ეს გათვითნა ვერებული აქვს ყველა პარტიას კოალიციის შიგნით. ჩვენ პარტიულად მუშაობთ, ჩვენ მუშაობთ კოალიციურად და დარწმუნებული ვარ, ამ ტიპის მუშაობა ხელშეუწყობს იმას, რომ 2016-ისთვის კოალიცია მზად იყოს არჩევნებისთვის. ჩვენი გადაცემა დასრულებულია, მადლობა გიხდით ჩვენ და მოგზაურობისთვის, წარმატებას გისურვებთ. მაყურებელ შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას, ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე. მე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ ნახვამდის. Thank you.